ვინ იყო საქართველოს მესამე პრეზიდენტი? ოღონდ სიგანი უნდა მოიყვანო, თუნდაც არ უნდა. ხომ მეკინება? გამარჯობა. დღეს უმარი ყავს შოთა დარბაიძე, შოთამ გადაწყვიტა. უმრებოდა ზიპლაინში, რომელიც იმყოფება ჭავჭავაძის 40 ნომერში და დღეს ცოტა არ იყოს გასართობი გადაცემა გვექნება ჩვენ. დანარჩენ ეპიზოდს პოდკასტის სახით ზიპკასტს ნახავ გიოს არხზე რამოდენიმე დღეში, ამიტომ აუცილებლად დაელოდოთ და იგაიგებთ ყველაფერს დეტალურად შოთას შესახებ. მოგესალმები, დიდი მადლობა დაპატრიჟებისთვის, უგმეთ მადლობას თქვენ სალონ ზიპერას, უგმეთ მადლობა პირველში თქვენ დიდი მადლობა იმისათვის, რომ მასე გაგიცანი ცოტა მეგობრულად თავხდით, რაღაცა მეზოგადად მოხდები ადამიანის არის მეგობრული ურთიერთობა დამოკიდებული ადამიანთან, შემიძლია ვიყო ბოლომდე და რომ თავხდები, რომ ადამიანი ცოტა გასხოვებული არის და რაღაცა შემიძლია გვერდზე გადავტო ის ყველა რაღაც, მაგრამ მე რომ ვწვერ ანუ შენ გუძნო ადამიანულად და კიდევ ძალიან დიდი მადლობა აუცილებლად რაც მეგობრებო. მოკლედ დღეს როგორი სიტუაცია გვაქვს? მე შოთას დაუსმენ 7 შეკითხვას. ამ 7 შეკითხვას რა თქმა უნდა ექნება 4 სავარაუდო პასუხი. ამ 4 სავარაუდო პასუხიდან უნდა ამოირჩიოს ერთი, რომელიც არის სწორი. თუ შოთამ ამოირჩია ერთი სწორი პასუხი, მაშინ ის გადარჩება აი ამ ფრიც. ჩემმა ძველმა მაყურებლებმა იციან, რომ ეს ფრიცის ჩელენჯები მენა საუკუნო დევს შემს არხზე. შოთ ძალიან საყვარელი ხაური თუ შეიძლება შოთა. პირველი შეკითხვა. სად დაიბადა აკაკი წერეთელი? ა. დისნეილენდში. ბ. გლდანის მეხუთე მიკროში. ც. სხვიტორში და დ ფრიდონში. მე მგონი სხვიტორში. მართალი ხარ შენ და ერთი სწორი პასუხი შოთას. შემდეგი შეკითხვა. რამდენი პლანეტაა მზის სისტემაში? ა 8 ბ 9 გ 69 და დ იმდენი რამდენი ჩაიტი? მე მგონი 9. და აი ერთი ფრიცის. ხო აი მეთქი არ მოეჭველი, აი ესეთი მარტივი კითხვები მიწერია და თან რაღაცნაირები, რომ რეალურად 9 იყო. უბრალოდ მე-9 პლანეტა იყო, ჯუჯა პლანეტა და შესაბამისად ამოიღეს. რას უნდა შეიძლება სწორად გახსოვდა რა? ხო არა, მე მახსენე 9 იყო რაღაცნაირად მიახლოვები. ხანუ ხო 9 იყო, პროსტა ბოლო პლანეტა იმის გამო, რომ ძალიან პატარა იყო, პლანეტების შორის აღარ ჩათვალეს. მარტივია, უმარტივესი კითხვა. ვინ იყო საქართველოს მესამე პრეზიდენტი? ა ედუარდ შევარდნაძე. მესამე, ხო? ხო. ბ გიგი უგულავა. გ გიორგი დანელია და დ მიხეილ სააკაშვილი. მე მგონი საქართველოს მესამე პრეზიდენტი იყო მიხეილ სააკაშვილი. მომიგებს მა ეს მე თამაშს ვერ. რა მოითხოვა ვაჟა ფშაველა? გარდაცვალების წინ. იცი. აგდები. რა მოითხოვა ვაჟა ფშაველა? გარდაცვალების წინ. ტოსტი ბეკონით. ასორმოც კუბიანი მოპედი. ყვავილებით გაივსოთ ოთახი. თუ მან უბრალოდ თქვა მომგვარე ჩაურმაი საკვირველი. აუ, თამიდან რომ გამი. არა. არა, არა, წინო იყო მე გემიგე ეს თუ შეიძლება. ანუ ხო, რომელი მოითხოვა? ტოსტი ბეკონი, 140 კუბიანი მოპედი. ყვავილებით მოერთოთ ოთახი თუ მანს თქვა მომგვარე ჩაურმაი საკვირველი. მომგვარე ჩაურმაი საკვირველი? და გამარჯობა შოთა. ადო, кайფუ. შენი პასუხი არის არასწორი. ამ შემთხვევაში, სწორი პასუხი იყო თავისი პარატა, სადაც იწვა უნდა ანუ ერთად მინდვრის ყვავილებით, რა. ჩამოთვლილთაგან რომელი არის სოფლიო საოცრები? შოთა დარბაიძე. შოთა დარბაიძის ლაივები, გორის ოფიციალური საფეხბურთო სტადიონი, სადაც თამაშობდა ჭიჭვეიშვილი, თუ როდოსის კოლოსი? აიხა, ეხა არ მითხრა.
გორის საფეხბურთო სტადიონი. ჩემთვის მართლაგეუნები, ჩემთვის მართლაგეუნები იმენა. შოთა დარბაიძეს, შოთა დარბაიძეს ლაივები. ან შოთა დარბაიძეს ლაივები, ან გორის საფეხბურთო სტადიონი, სადაც თამაშობდა ჭიჭვეიშვილი, ან როდოსის კოლოსი, რომელია სწორ? ბოლონა ხარ? მართალი ხარ და კიდე ერთ ფხრიც გადაურჩა ბატონი შოთა. აი მაგის გამო ბრატო, მე აი ესეთი არა სერიოზული კითხვები დავსვი. გამაკარი? არა, აი. გამაკარი, გამაკარი. გამთავნა. გამაკრო. ოღონდ ნელო არა. არა, ვაიცად. მე დაგიხმარ. ნელო არა. შენ მოასწავლი ლაივ ჰაკებს ბრატ, მე დავიკარი ეს. სწრაფად ნელო არა. ნელო არ იქნა. ნელო შენ. ეს ეს. ნელო. რაშუებიც მაო. აი მაიცა შეჩემა ერთი. აგლიჯო. ძე საგლიჯო. აგლიჯო. აი მეჩე. ნელაშუება. აა. აა, ნახევარი ვაქსი დამჩავრა ხელზე. უმიასიური მომენტი. არა, ახლა რომ მოდი მოდი მოტრალე მაგრამ ნაპოლეონი არ გამიფუჭოთ. ნაპოლეონს არ გაგიფუჭო. აუ მე მაგარი მაწვალა, მაგრამ იმენა ნილა. ახლა მე ინება. მე გონია რომ აა არა, არა, ოდი ნაო მე. ოდი ნაო, ხო, აი დასაც მეორე კალას მე მოიჭელი გავწურავ. ეს ხალი ქალაქის მაგე გამის მომენტი. არა, ძალიან წარე არის. არა, არა, ხომ მე მგნა არა გასასწაული იყო რა. აა, აი მაშინ. მოდი ნახე. არა, წარე. აი, ეს ხალი მე მგონი. აუ, დრო. აა. არა, ძრო რა. არა, თუ არა, ხო რავი, იყო. აუ, არ ვიცი, შოთა, შენ მე მომიგე ეს თამაში. მე ნაპოლეონი უეჭველი უნდა მქონოდა. არა, არ გინოდა ახლა, ნაპოლეონი მომივიდა ახლა, მაგრამ. აუ, სიგარეტი უნდა მომიგე, თორემ საათს უნდა. და ამის შემდეგ შოთა აღარავის აღარ უნახავს, რაც სიგარეტის მოსაწევად გავიდა. პირველ რიგში თუ აქამდე უყურებდით ვიდეოს, უღრმეს სიმადლობა. მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ეს ვიდეო. ძალიან დამეხმარება ეს არხის განვითარებაში. ეხა კი მინდა ვისაუბრო ერთ კონკრეტულ დეტალზე, რომელიც მინდა გაითვალისწინოს ყველა იმ მაყურებელმა, რომელმაც ეს ვიდეო ჩართო და ნახა. კითხვები კონკრეტულად შოთასთვის არ იყო განკუთვნილი, სხვა ნებისმიერი ადამიანი რომ ჯდარიყო ამ გადაცემაში, იგივე თემატიკის და იგივე შინაარსის კითხვებს იგივე პასუხები შევეკითხებოდი. მსგავსი სტილის გადაცემა უკვე ჩაწერილია, რომლის სახელიც არის ასლარიონერი. ვინც არის ის, შეგიძლია YouTube-ზე ნახოთ, როგორი კონტენტია ზოგადად. გავსი თემატიკა ავიღე და კითხვები მაქსიმალურად ვეცადე, რომ ყოფილიყო პასუხები თურთ, სასაცილო და გასართო. ამ ყველაფერში დამეხმარა ძალიან, რომ ეს ვიდეო სახალისო გამოსულიყო შოთა დარბაიძეს. ყველაფერს დეტალურად დაელოდეთ, ზიპერას პოდკასტში გაიგებთ ყველაფერს დეტალურად. საქმიანობს, როგორ საქმიანობს, რისთვის აკეთებს ამ ყველაფერს შოთა დარბაიძე. ძალიან გთხოვთ ასევე, რომ კომენტარებში ავიცვათ ცენზურა. იმედია ჩემს ამ გადაცემას, ამ იუმორისტულ გადაცემას ბოთ ხუმრობაში არ ჩამიქვლით, აიმიტომ რომ საერთოდ არ მქონია ეგ გაგვლა და ამის ახსნა უბრალოდ იმიტომ იწევს, რომ შოთა დარბაიძე არ არის ჩოულებრივი სტუმარი, რომელიც შეიძლება მოიწვიო, რადგან პიროვნებას აქვს ძალიან დიდი ჰეითი და შესაბამისად მიწევს დეტალურად რაღაცა კონკრეტული თემების განხილვა. იმედია ჩემს ამ ვიდეოსაც სწორად გაიგებთ, ამ ჩემს საუბარსაც სწორად გაიგებთ. ამ დარწმუნებული ვარ, რომ ამ ვიდეოთი იხალისებთ და ცუდი შთაბეჭდილებები არ დაგრჩებათ არანაირად. დღეისათვის ულეს იყო. კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორებია და თუ ვინმე სურვილი გექნებათ, შეგიძლიათ დამეფოლოვოთ ასევე Instagram-ზე, რომლის ლინკიც რა თქმა უნდა აღწერაშია.